გამარჯობა. მე ნინი ვარ, ფსიქოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი. აქ იმისთვისა, რომ ჩემ საყვარელ ბრენდზე და მის გაჯეტებზე მოგიყვეთ. გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება და ბოლოს პატარა რჩევებიც მოგცეთ, რომლებიც ამ ეკოსისტემის უფრო პროდუქტიულად გამოყენებაში დაგეხმარებათ. მას ასე გაიცანეთ ჩემი საუკეთესო მეგობრები: MacBook, iPad და Apple-ის საათი. მოდი დავიწყოთ ჩემი საუკეთესო მეგობრით, ლეპტოპით. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ლეპტოპის არჩევისას ჩემი აზრით მისი კომპაქტურობა და სიმძლავრეა. თუ კი ლეპტოპი ამხელ ხალს არ გვიწყობს, ძალიან მარტივი დავალების შესრულებას კი შეიძლება გაგუჭირდეს. მე მაგალითად ეს ლეპტოპი დაახლოებით 1 წელია რაც მაქვს და სიჩქარის მხრივ არანაირი პრობლემა ჯერჯერობით არ შემქმნია. ჩემთვის დიზაინი მეორე ძალიან მნიშვნელოვანი თვისება არის ლეპტოპის შერჩევისას. Apple-ი ამხელ ძალიან სადა და დახვეწილ დიზაინს გვთავაზობს. შეხებისას პირდაპირ ხვდებით თუ როგორ გამძლე მოწყობილობასთან გვაქვს საქმე და წონითაც დაახლოებით 1 კილოგრამს არ აღემატება. კლავიატურა და ტაჩპადი კი ძალიან მარტივი გამოსაყენებელია. მესამე მიზეზი კი გამძლე ელემენტია. 100%-ით დატენის შემთხვევაში ჩემი ლეპტოპი დაახლოებით 15 საათს ძლებს, რაც თავისუფლად მყოფნის, რომ წავიდე უნივერსიტეტში, იქ დავესწრო ლექციებს, შემდეგ სახლში ვიმეცადინა და თავისუფალ დროს ფილმებსაც კი ვუყურო. MacBook-ს ყველა ის საჭირო და აუცილებელი კომპონენტი აქვს, რაც სტუდენტ შეიძლება დასჭირდეს სწავლის დროს. Retina ეკრანი თავისი ბუნებრივი ფერებით და გლუვი გამოსახულებით საერთოდ აღვლის თვალებს, ხოლო HD კამერა უზრუნველყოფს მაღალ ხარისხს ონლაინ შეხვედრების დროს. ამას თუ დაემატება Apple-ის საათი და iPad-ი, Apple-ის ეკოსისტემა კიდევ უფრო მარტივს გახდეს თქვენ სწავლის ან მუშაობის პროცესს. მაგალითად, დაიწყეთ პროექტი iPad-ში, ჩაწერეთ იდეები და დაამთავრეთ MacBook-ში. პარალელურად თუ მეგობარი გერეკავთ, შეგიძლიათ რომ პირდაპირ Apple-ის საათიდან უპასუხოთ. iPad-ი ვახსენე და მოდი ახლა ამაზე გადავალ, რომელიც ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მოწყობილობა არის, რადგან მეხმარება არამარტო სწავლაში, არამედ კრეატიულობისთვისაც იდეალურია, რადგან რაც iPad-ი შევიძინე, ფაქტობრივად დავივიწყე ყველანაირი ბლოკნოტი, სახატავი რვეული, ამოქსეროქსებული ფურცლები, რადგან არის MacBook-ის ასე ვთქვათ გაგრძელება და უფრო მარტივი და სწრაფი დავალებების შესრულებისთვის იდეალური. ჩემი გამოცდილებით Apple-ის მოწყობილობების გამოყენება კიდევ უფრო რომ გაგემარტივდეთ, რამდენიმე რჩევას და აპლიკაციას გაგიზიაროთ, რომლებიც მე პირადად ძალიან მეხმარება. პირველი X-Mind Zen, რომელიც საუკეთესო საშუალება არის ვიზუალური რუკის შესადგენად. თუ კი აქმა ვიზუალურად უფრო გიმარტივდება და საკუთარი აზრების გარეთ გამოტანა გირჩევნიათ, მაშინ ეს აპლიკაცია სწორედ თქვენთვის არის. X-Mind Zen-ი დაგეხმარებათ როგორც problem solving-ის დროს, ასევე brainstorming-ისა და სხვადასხვა გადაწყვეტილებების მიღების დროს. მეორე არის One-tab-ი. ბრაუზერში სწავლის და რაღაც საკითხის მოძიების დროს შეიძლება რომ მილიონობით ტაბი გაგვახსნას. One-tab-ი ის აპლიკაცია, რომელიც ამ თემების დაორგანიზებაში და პრიორიტეტულად დახარისხებაში დაგეხმარებათ. და ბოლოს საუკეთესო აპლიკაცია მათთვის, ვისაც დროის მენეჯმენტი უჭირს. ეს არის Forest-ი. Forest-ი გვეხმარება, რომ ჩვენ თავს დაუწესოთ განსაზღვრული დროის ლიმიტი კონკრეტულ საიტებზე. ეს შეიძლება იყოს ან სოციალური ქსელები, ან ვიდეო თამაშები, ან ნებისმიერი საიტი, რაც ჩვენთვის ყველაზე მაცდურია და მხოლოდ მას შემდეგ მოგცემს ამ საიტებზე წვდომას, როცა ჩვენ უკვე დავასრულებთ სწავლას. იმედია, ჩემი რჩევები გაგემარტივებთ ელფთან ურთიერთობას. წარმატებებს გისურვებთ. ალდა, მომავლის ტექნიკა smart თაობისთვის.